საორსაში დავიწყეთ ახალი პროექტი, რომლის მიზანია აჭარაში მცხოვრები მარტოხელა დედების გაძლიერება. თქვენს ირგვლივ, ჩვენს ირგვლივ ძალიან ბევრი მარტოხელა დედა არსებობს. გვინდოდა შექმნილიყო სივრცე, სადაც მარტოხელა დედებს გავაერთიანებდით და ეს გაერთიანება იქნება სტიმული, რომ დაიბადოს ახალი ინიციატივა. ეს არის ის პროექტი, რომელიც უნიკალურ სივრცეს ქმნის. მნიშვნელოვანია ვესაუბროთ ადამიანებს ეკონომიკურ უფლებებზე, რომელიც დასაქმების, შრომის, საკუთრების უფლებებს მოიცავს. საორსაში გვაქვს ღირებულება, ზრუნველობა, რომელიც გვეუბნება, რომ თითოეულ ჩვენგანს გვჭირდება სოციალური პასუხისმგებლობისა და პროფესიული პასუხისმგებლობის გამოხატვა იმისათვის, რომ შევუმსუბუქოთ ერთმანეთს ზრუნვის პრაქტიკების განხორციელება და ამავდროულად შევძლოთ, შევქმნათ შესაძლებლობა, რომ ჩვენი მიზნები, როგორც მარტოხელა დედებმა მივაღწიოთ.